არ შევეგუებით არის დღევანდელი აქციის ასეთ სლოგანი. ჩვენ ზოგადად არ ვეგუებოდით იმ ფაქტებსაც ხდებოდა თუნდაც რამოდენიმე თვის უკან ჯარიაშენში, რაც ხდებოდა ხურვალეთში, რაც ხდებოდა დიდში, დუანში და სამწუხაროდ რაც მოხდა დღეს ამ სოფელში. ჩვენ გვინდა იმ საქართველოში ვცხოვრობთ, სადაც ჩვენს ტერიტორიაზე არ მოგვავე და არ გვხვდება იმ შეხვალიდან ტყე უბედური გვექნება. ჩვენ მოუწოდებთ სახელმწიფოს მთლიან საქართველოს, რომ არ შევეგუებით ასეთ სიტუაციას. ჩვენ ვართ სტუდენტები, ჩვენ ვართ ძალიან დიდი ძალა, რომელსაც შეუძლია ხვალიდან ტყე შეცვლა.